გამარჯობა, ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი, მე დიანა საფარავარ. Ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა წყლულოვანი დაავადებები. წყლულოვან დაავადებას ხანგრძლივი მიმდინარეობა ახასიათებს. ექიმთა აზრით მთავარი შეცდომა, რასაც წყლულით მქონე პაციენტები უშვებენ, თვითმკურნალობა. სანამ ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ვნახოთ ვიდეო რგოლი, რომლის შემდეგ სტუდიის სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს. კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის წყლულოვანი დაავადება ქრონიკულად მიმდინარე პათოლოგია, რომელსაც ახასიათებს კუჭის სეკრეტორული, მოტორული და ტროფიკული ცვლილებები. კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის წყლულოვანი ლორწოვანი გარსის ადგილობრივი პათოლოგია კი არა, მთელი ორგანიზმის დაავადება. ამიტომ დღემდე არ არსებობს მისი აღმოცენებისა და განვითარების მექანიზმის ამხსნელი ერთიანი თეორია. თუმცა არავინ დაობს იმის თაობაზე, რომ იგი სოციალური დაავადებაა და მისი განვითარების საფუძველს ადამიანის ქმედების ტიპი და მისი ბიოლოგიური თავისებურებები წარმოადგენს. ისეთები, როგორიცაა ნერვული სისტემის დაძაბვა, ჰორმონალური რყევები, სტრესები, უარყოფითი ემოციები. წყლულოვანი დაავადებების წარმოშობაში დიდ როლს ასრულებს გენეტიკური, ალიმენტური, ნევრულ-ფსიქოლოგიური, მედიკამენტური და ინფექციური ფაქტორები. გარკვეული მნიშვნელობა ენიჭება თამბაქოს და ალკოჰოლის ბოროტად გამოყენებას. ნიკოტინი, ისევე როგორც თამბაქო, იწვევს სისხლძარღვთა სპაზმს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დარღვეულია კვების რაოდენობრივი და ხარისხობრივი ნორმები. ზოგიერთ პაციენტს კუჭის წვენში ჭარბად აქვს მარილმჟავა ან პეპსინი, რაც ან გენეტიკურად არის განპირობებული, ან ენდოკრინულად. ამ ნივთიერებათა სიჭარბე სრულიად ანეიტრალებს კუჭის დამცავ ფაქტორებს. კვებითი ფაქტორებიდან მნიშვნელოვანია არარეგულირებული კვება, მწარე, ცხელი ან ცივი საკვები, სპირტიანი და შუშხუნა სასმელები, რაფინირებული ნახშირწყლებისა და ყავის ჭარბი მოხმარება. მკურნალობის მიზანია წყლულის შეხორცება, რეციდივის თავიდან აცილება და ტკივილის კონტროლი. ამისთვის საჭიროა ჰელიკობაქტერ პილურის დათრგუნვა. მკურნალობა შეიძლება იყოს ფარმაკოლოგიური და ქირურგიული. არსებობს მკურნალობის რამდენიმე სქემა და დამოკიდებულია იმაზე, თუ რა არის წყლულოვანი დაავადების გამოწვევი მიზეზი. რა სიმპტომებით ვლინდება კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის წყლულოვანი დაავადება, რა არის მისი გამომწვევი, ძირითადი მიზეზი, საინტერესო დეტალების შესახებ ქირურგი ენდოსკოპისტი ომარ სურმანიძე გვესაუბრება. მოგესალმებით ბატონ ომარ და დიდი მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. მოგესალმებით დიანა, ტელემშვიდობისა. მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში დღემდე დავიწყო ძალიან კარგი მილოცვით დღეს ჩვენს ექიმს, ცნობილ ქირურგს, დასტაკარს და საზოგადო მოღვაწეს ბატონ აკაკიბერიძეს შეუსრულდა დაბადებიდან 14 წლის იუბილე და სამედიცინო საქმიანობიდან 60 წლის იუბილე. მე მინდა მას მიულოცო აჭარის ტელევიზიიდან, როგორც ჩემი, ასევე ჩემი კოლეგების, მთელი ჩვენი კლინიკის სახელით და უსრულო ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე და ასე კიდევ ერთხელ ის აგრძელებს მილოცვას გადაცემა იმპულსით. დავიწყოთ მაშინ უშუალოდ თემასთან დაკავშირებით საუბარი, ნებისმიერ ჩვენთაგანს ერთხელ მაინც შეუწუხები ვართ კუჭს. რა არის ძირითადი, რატო გვტკივა კუჭი? რა არის ამის მიზეზი? კი ბატონო, გიპასუხებთ, კუჭნაწლავის დაავადებები საერთოდ ზოგადად ძირითადად გავრცელებულ დაავადებათა რიგში ასე მოიაზრება და არის. მე გეტყვით, რომ კუჭნაწლავს ზოგადად გააჩნია თავისი დამცველობითი ფუნქცია, როცა ადამიანი ვერ იცავს ცხოვრების ის რეჟიმს, ღებულობს დიდი რაოდენობით ალკოგოლს, თამბაქოს და ისეთ საკვებს, რომელიც არის გამაღიზნებელი კუჭნაწლავის ტრაქტისათვის. ხდება კუჭნაწლავის ლორწოვანის დაზიანება, ხდება პატარ-პატარა მას ესე ვთქვათ დესტრუქციული უბნების განვითარება. თუ ის იქნება პატარა ზომის, ესე ვთქვათ, დეფექტები ლორწოვანის მოიაზრება როგორც ეროზიების სახით, თუ ის უმნიშვნელოდ არის ეროზიები, დაახლოებით 5 მმ-მდე ზედაპირული დეფექტები ლორწოვანის ითვლება როგორც ეროზიები, ხოლო ის თუ იქნება ღრმა დეფექტი და 5 მმ-ზე დიდი, ეს უკვე წყლულოვანი დაავადებაა. მიიჩნევა. და ძალიან ბევრი სტატია წავიკითხე კუჭის დაავადებას და ყველგან ჩვენთან წერია, რომ ანუ საქართველო არის ის ადგილი, ის ზონა, ვისაც კუჭის დაავადებები მაგათ უფრო გავრცელებულია და რა არის ამის მიზეზი, ანუ კონკრეტულად საქართველოში რატო გვაწუხებს ასეთ ბევრ ადამიანს? კი ბატონო, გიპასუხებთ ამ კითხვაზეც, ესე იგი განსაკუთრებით ალბათ დასავლეთ საქართველოს მოიაზრება ამ დაავადებების, ესე ვთქვათ,
ანუ რა ზონაა ესეთი, რომ მაგალითად დასავლეთ საქართველოს ალბათ სამეგრელო, იმიტომ რომ იქ არის უფრო ციცაკიანი ცხარე საკვები და დიდი რაოდენობით ალკოგოლი. ანუ კუთხისთვის რაც არის დამახასიათებელი პირდაპირ კუჭს ურტყავს, ხო? კი ბატონო, განსაკუთრებით კუჭნაწლავის დაავადების დროს და ეს წყლულოვანი დაავადებებიც დაავადებების რაოდენობა სამეგრელოში უფრო მეტია, ვიდრე ვთქვათ სხვა რეგიონებში. და როგორი არის ზოგადად ამ დაავადების კლინიკური სურათი? დაავადება გამოვლინდება ორი სახით. შეიძლება მიმდინარეობდეს საერთოდ უსიმპტომოდ, პაციენტს არაფერი არ აწუხებდეს და მას ჰქონდეს საკმაოდ დიდი ზომის წყლულოვანი დაავადება. ძირითად შემთხვევებში უფრო პაციენტებს ახასიათებთ ტკივილი, რომელიც არის ესე ვთქვათ ყველაზე გამაღზიანებელი სიმპტომი, რაც აიძულებს პაციენტს მიმართოს ექიმს. ტკივილი როგორც ხდება, როგორც არის ესე ვთქვათ აღწერილი, ეს არის ლორწოვანის დეფექტებზე კუჭის მიერ გამომშვებული მარილმჟავა აღიზიანებს ამ ლორწოვანის ნერვულ რეცეპტორებს და აქედან გაღიზიანების შედეგად ხდება ტკივილი. ტკივილი ძირითადად უფრო ახასიათებთ საკვების მიღების შემდეგ და შეიძლება ის იყოს ასევე მშიერზე, უსმუზე ტკივილი. ასევე სხვადასხვა დისპეპსიური მოვლენები, ბოყინი, შებერილობა, მეტეორიზმი, ეს ყველა სიმპტომები ახასიათებთ კუჭნაწლავის დაავადებას. ანუ თქვენ ბოყინი ახსენეთ, მაგალითად, ანუ ჭამის დროს, მაგალითად, როდესაც ადამიანი საკვებს მიირთმევს, რამოდენიმე წამი ეს ბოყინი რატო აწუხებს ადამიანს? შეიძლება საყლაპავ მილთან გვაქვს რაღაცა პრობლემა თუ ანუ რაღაცა ესეთი ნაწიბურებია, რომელიც უშლის ამის გადამუშავებას, ანუ რა ხდება მაშინ? ნუ ნორმალში როცა ადამიანი საკვებს ღებულობს, პირის ხდება საკვების ნაწილობრივ უკვე ესე ვთქვათ დამუშავება პირის ყურში, დაქუცმაცება, კბილების მეშვეობით, ამის შემდგომ ეს საკვები ევაკუაცია ხდება მისი საყლაპავის უკვე გადამუშავებული და არ უნდა გვიშლიდეს ისე გადაყლაპვაში. და თუ იქნება დიდი ლუკმებით მიღებული საკვები და დაუქუცმაცებელი, ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს. და თუ არის ნორმალურად დაქუცმაცებული და მაინც არის ეს ბოყინი, ანუ რა ხდება მაგ დროს? მაშინ უნდა ვეძებოთ მიზეზი არის ესეთი სარქველი, კარდიალური სარქველი, რომელიც გამოყოფს კუჭსა და საყლაპავს, საკვების ესე იგი, როცა საკვები გაივლის უკვე საყლაპავში და მოხდება კუჭში, ნორმის შემთხვევაში სფინქტერი იხურება და ამ დროს არ უნდა იყოს და თუ არის ესე იგი სფინქტერის ტონუსის მოშლა დაქვეითება, ამ შემთხვევაში იქნება ბოყინი, ამოქარება. ესეთი სიმპტომები უფრო ახასიათებთ საყლაპავის დიაფრაგმალური თეატრების შემთხვევაში, გასტროეზოფაგური რეფლუქსების რამდენად საშიში არის ეგ? საშიში, რა თქმა უნდა, ახლა ვთქვათ, ძალიან საგანგაშო არ არის, მაგრამ არც სასურველი არ არის, იმიტომ რომ პაციენტს აწუხებს მუდმივად დისკომფორტი აქვს, ბოყინი აქვს. და ამდენი თუ რო არ იყოს ან ისეთი რაღაცები, რომ მაგალითად, ანუ შეიძლება ეს იყოს, შეიძლება ეს შეიძლება გასტროსკოპი არის ოქროს სტანდარტად მიღებული, ხო? ხო, დიაგნოსტიკაში. მაგრამ ყველას გვეშინია. ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? ან თქვენთან მოსული პაციენტი შეიძლება უნდა მოსვლა თქვენთან პაციენტს და მოდის კიდეც, მაგრამ შემდეგ გასტროსკოპიაზე უარს ამბობს, იმიტომ რომ გადაყლაპვის ეშინია. კი. ზონდის. ვისაც მაგალითად აი ამის შიში გვაქვს, მაგალითად რა გავაკეთოთ? აჰა, იმის ალტერნატივა. დიახ, ალტერნატივაზე ვსაუბრობთ. აქედან დავიწყოთ, რომ საერთოდ დიაგნოსტიკაში, კუჭნაწლავის ტრაქტის დიაგნოსტიკაში ენდოსკოპია ოქროს სტანდარტად მიიჩნევა, დიახ. ესე იგი, ხდება ენდოსკოპიის, აი გასტროსკოპის საშუალებით დათვალიერება ლორწოვანის მხრიდან, საყლაპავის, კუჭის და თორმეტგოჯა ნაწლავის. აქ ასევე შეიძლება აღმოჩენილ იქნეს ლორწოვანის დაზიანებები, როგორც არის მასზე არსებული ეროზიები, პატარ-პატარა ზედაპირული დეფექტები, ასევე ღრმა დეფექტები წყულის სახით, როცა უკვე მისი ზომები, როგორც ახლა აღნიშნეთ, 5 მმ-ზე თუ დიდი არის და აზიანებს უკვე ლორწოვანს გაშორდა და აზიანებს უკვე კუჭის და 12 ნაწლავის კუნთოვანში, ამ შემთხვევაში ეს უკვე წყლულია და ამის დიაგნოსტიკაში, რა თქმა უნდა, ენდოსკოპია ყველაზე კარგი საშუალებაა. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რომ ესე იგი ყველა პაციენტს რა თქმა უნდა ეშინია გასტროსკოპიის ჩატარება, არის გასტროსკოპიის ჩატარება ანესთეზიით, ეს არის ვენური ანესთეზია, რომელიც გრძელდება დაახლოებით 2-3 წუთი. პაციენტი ენდოსკოპიის, აი გასტროსკოპიის დასრულების შემდგომ პრაქტიკულად 5-7 წუთში იღვიძებს ჩვეულებრივად, არანაირ ნარჩენ მოვლენებს არ ტოვებს. ხო, რა თქმა უნდა, არ ტოვებს ეს ანესთეზია. და 10-15 წუთში ჩვეულებრივად გება ფეხზე და შეუძლება გააგრძელოს უკვე გასაგებია. და მაგალითად მაინტერესებს არა როგორც ჟურნალისტი, არამედ როგორც ჩავთვალოთ თქვენი პაციენტი. ორად დავყოთ ადამიანი, რომელიც მაგალითად თამბაქოს მომხმარებელი არის და დილით მაგალითად თამბაქოს
მოხმარებას იწყებს უზმოზე და ადამიანი მაგალითად რომელიც არ არის თამბაქოს მოხმარებელი, ჩავთვალოთ რომ ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობს. აი ამ ორ შორის როგორ გავავლოთ ის პარალელი, მაგალითად თქვენთან ახლა ვერ დავიჯერებ რომ არ მოსულა პაციენტი, აქ მოიცით რა, აი არ ვეწევი ჩვეულებრივად ვიკვებები დიეტას თუ არა, მაგალითად რაღაცებს ვერ იდები. აი ამ შემთხვევაში მაგალითად ანუ როგორ იქცევით თქვენ? კი ბატონო. ამასაც კი პასუხობენ და ესე იგი თუ რა თქმა უნდა ალკოგოლი ჩვენ ვიცით და თამბაქო ეს არის გამაღიზიანებელი, რომლის დროსაც ხდება დიდი რაოდენობით მალმჟავას და პეპსინის პროდუქცია კუჭში. და მალმჟავა ძირითადად უფრო მალმჟავა არის გამაღიზიანებელი ამ კუჭის სადაც 12 ჯანსაღი წყლულოვანი დაავადების. მაგრამ ისეთ პაციენტებში, რომლებსაც მაგალითად არ აქვთ არღებულობენ ალკოგოლს, ასევე არ ეწევიან თამბაქოს და მაინც უჩნდებათ წყლულოვანი დაავადება. აქ არის ესე იგი ბაქტერია, ჰელიკობაქტერ პილორის, რომელიც არის წყლულოვანი დაავადების გამოწვევი. და ძირითადად პრაქტიკულად 85-90%-ში აღწერილია დღესდღეობით, რომ ამ დაავადებას, როგორც ასე კუჭნაწლავის წყლულოვანი დაავადებას იწვევს ჰელიკობაქტერია პილორის. და ყველაზე მნიშვნელოვანი კვებასთან დაკავშირებით რა უნდა გამოირიცხოს ამ დაავადებას. შეიძლება არ ქონდეს რაღაც წყული და ელემენტარულად ქონდეს იჟოგას როგორც ეძახით ჩვენ, ხო? გულძმარვა. და ანუ მთავარი რა როგორ უნდა მოვიქცეთ მაგალითად, ანუ კვებაზე შეიძლება რაღაც პომიდორს აქვს თუ არ ვწდები ეს გულძმარვის ისე ხო? აქვს ნებისმიერ საკვებს ახლა აღარ დავკონკრეტებით ეს შორს წაგვიყვანს მაგალითად თქვენ რას ურჩევთ იმ პაციენტებს ვისაც ანუ შორს წასულს კი არ გულისხმობ, შორს წასულს ცოტა მოგვიანებით შეგეკითხებით. ხოლოდ გულძმარვა ვისაც აქვს, ანუ ისეთი დისკომფორტი, ყოველდღიური დისკომფორტი შეიძლება ესე ითქვას. კი, რა თქმა უნდა, ასეთ პაციენტებს ვისაც ხშირად აწუხებთ გულძმარვა ეს არის გასტროეზოფაგური რეფლუქსი, პრაქტიკულად შეიძლება ჩავთვალოთ და რა თქმა უნდა სასურველია რომ მათაც ჩაეტარონ ენდოსკოპიური კვლევა, რომ ზუსტი დიაგნოზი დაისვას და იმის შემდგომ ჩატარდეს კურნალობა და რაც შეეხება მხოლოდ რეფლუქსის შემთხვევაში ურჩევდი რომ დაიცვან დიეტა დღეში 3-ჯერ 4-ჯერ პატარ-პატარა ულუფებით რომ მიიღონ საკვები რომ არ მოხდეს ერთდროულად კუჭის ესე ვთქვათ გადაძღობა დიდი რაოდენობით საკვების მიღება. ანუ სიმძიმის შეგრძნება რო არ გქონდეს ხო დღის განმავლობაში. თუ ეხლა ეს სიმპტომი როგორც აი გულძმარვა შემაწუხებელია და არ არის სასურველი და პაციენტს არ შეუძლია მისი მოთმენა, მაშინ უნდა მიიღოს მან პროტონიტუმბუს ინჰიბიტორები გეგმიურად დილით უზმოზე რომ დალიოს. დიახ, გასაგებია და ანუ როდის არის ქირურგიული ჩარევა საჭირო? რაც შეეხება როდის არის ქირურგიული ჩარევა საჭირო, ეს ძალიან კარგი კითხვა არის. მე ამ კითხვასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ პრაქტიკულად რაც ეხლა 80 წლების შემდგომ მედიცინაში შემოვიდა როგორც არის აი პროტონიტუმბუს ინჰიბიტორები და წყულის საწინააღმდეგო მკურნალობა და უკვე აიღწერა, რომ ძირითადად ამ დაავადებას იწვევს ჰელიკობაქტერია პილორი და მისი ერადიკაციის მკურნალობის ესე ვთქვათ სწორი სქემით. ქირურგიული ჩარევა თითქმის მინიმალურზე დავიდა რა. ან სრულად განკურნება ამით შეიძლება? ხო, როცა დროულად ხდება წყულის დიაგნოსტიკა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია სრულად განიკურნოს. რაც შეეხება წყლულოვანი დაავადების დროს ქირურგიული ჩარევა ხდება რამოდენიმე შემთხვევაში, ვიცით რომ წყლულოვან დაავადებას აქვს გართულებები, როგორც არის სისხლდენა, რომელიც ვერ ხერხდება მისი შეჩერება, ვთქვათ, ენდოსკოპიური გზით ან არ ჩერდება მედიკამენტოზურად და ადამიანს ეხლა ვხედავთ რომ იღუპება და შეიძლება დაიღუპოს სისხლდენით კუჭნაწლავის ტრაქტიდან როგორცაც წყლულიდან. ამ შემთხვევაში უკვე სასიცოცხლო ჩვენებით ხდება ქირურგიული ჩარევა. ასევე ხდება თუ მოხდა ვთქვათ მისი კუჭნაწლავის ლორწოვანი, то есть სამივე შრის დაზიანება რა, პერფორაცია უკვე წყულმა გაარღვია. დავაზიანებთ თან მედიკამენტებითაც დაზიანება ხო შეიძლება რა. წყული აზიანებს პირველ რიგში ლორწოვან შრეს, შემდგომ კუნთოვან შრეს და გარეთ სეროზულ შრეს. სამი შრი აქვს კუჭის კედელს და ამ შემთხვევაში თუ დააზიანა მან სამი შრე და მოხდა წყულის ესე ვთქვათ პერფორაცია უხეშად რა ვთქვათ გასკდომა და კუჭის შიგავს იღრება მოსიზღვრში, ეს უკვე სასწრაფო ოპერაცია როგორც სისხლის შემთხვევაში სასწრაფო ჩვენებით ხდება ქირურგიული ჩარევა. ასევე ქირურგიული ჩარევა ხდება ესეთ გართულება როგორც არის ავტოშებიან სიმსივნეთ ან რაიმე სიმსივნურ წარმონაქმნად გადაგვარება. ამ შემთხვევაში ხდება ქირურგიული ჩარევა. თქვენ როგორც პროფესიონალი ექიმი, რას ურჩევთ ჩვენს მაყურებელს და თქვენს პაციენტებს აი ამ თემასთან დაკავშირებით? პირველ რიგში ურჩევ იმას, რომ დაიცვან კვების რეჟიმი, ცხოვრების წესი, არ მოწიონ თამბაქო დილით უზმოზე ან შეამცირონ, ასევე ალკოგოლის მიღება ხანგრძლივად არ არის სასურველი და პირველ რიგში ურჩევ იმას, რომ პირველივე სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში დროულად მიმართონ ექიმს, განსაკუთრებით გასტროენტეროლოგს და უბნის ექიმს და ვინც იქნება უახლოესი ექიმი.
დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ქირურგი ენდოსკოპისტი ომარ სურმანიძე. იმედია ჩვენი გადაცემა საინტერესო და რაც მთავარია სასარგებლო იყო. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.